და ცესთაყვანის ცნობარო უკვე ძალზედ საშიში გახდა მთელი საქართველოსათვის და ფაქტობრივად ქართველ ერთ სრული გადაგვარების საფრთხე დაემუქრა უკვე მეექვსე საუკუნეში. ამიტომ იყო რომ დედა ღვთისმშობელმა გამოეცხადა რა ივანე ზედაზნელს მოუწოდა 12 საუკეთესო მოწაფე შეერჩია და საქართველოსში ჩამოსულიყვნენ რათა გადაერჩინათ მართლმადიდებლობა და მართლმადიდებლობის მეშვეობით გადაერჩინათ ივერია, ანუ საქართველო რომლის მფარველი ჭეშმარიტად გახლავთ დედა ღვთისმშობელი ყოვლადწმინდა მარიამი და თუ არა ყოვლადწმინდა მარიამ ღვთისმშობლის მფარველობა ჩემო ძვირფასებო აი მთელი ჩვენერის ისტორიას რომ თუნდაც ზედაპირულად გადავავლოთ თვალი როგორ შეიძლებოდა ესე იგი გადარჩენილიყო და დღემდე მოსულიყო გაითვალისწინეთ თუნდაც თანამედროვე მსოფლიო ვითარება და აი ამ მსოფლიო ურთულესი ცხოვრების კონტექსში საქართველოს მდგომარეობა თუ არა მარიამ ღვთისმშობელი თუ არა უფალი რაზე დგას საქართველო დღემდე და ასე იქნება მომავალშიც მე დარწმუნებული ვარ და თითოეული თქვენთაგანის დარწმუნებულია და ჩვენი რწმენის საფუძველს წარმოადგენს უნებრივია ის ისტორიაც საქართველოს ისტორიაში როგორც პატრიარქმა ბრძანა მართლაც დიდი საიდუმლოება დამარხული და ვინც ამ საიდუმლოებას შეიცნობს მისის შესწავლის კვალობაზე აუცილებლად მივა იმ რწმენაზე რომ ქართველი ერი არასოდეს მარტო არ ყოფილა მაშინაც კი როცა ქართველი ერთს ეგონა რომ მარტო იყო ჩვენთვის უხილავად ღმერთი ფარველობდა ჩვენ და მიგვიძღოდა აი ამ ქარტეხილებიდან ამ ვაებიდან და უბედურებიდან ეკლესიისა და დიდი ქართული ლიტერატურის მეშვეობით წინ არა პროგრესის გზით როგორც ამობენ ხოლმე არამედ ქრისტეს გზით ზეციური სასუფეველისათვის